Kudanisekhis qopil maghalchinos nebs Aleksandre Mukhadzes, Oleg Pastatsias da Viktor Qatjeishvilis, Sergo Tetradis sakmeze 9 წლიანი პატიმრობა მიესაჯათ. Მოსამართლე ბესიკ ბუგიანის შვილმა Tetradis წამებაში გამომტყულებენი განაჩენი გამოუტანა ასევე ზვიად კაპანაძეს და Sergo Bitsadzes, რომლებიც გირაოთ იყვნენ გათავისუფლებულები, მათ წელიწადი და 6 თვე პატიმრობა მიესაჯათ. ისინი სასამართლო დარბაზის შედააპატიმრეს Sergo Tetradis საქმეში გამომართლებელი განაჩენი გამოუტანეს ბრალდებულ რატიმ გელაძეს და მეგის ქარდავას, თუმცა მეგის ქარდავა Tetradzestan ertad დაკავებულ გორელაშვილსა და დავით ლონდარიძის ეპიზოდში გამტყუნდა და 9 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. Tetradzis წამების საქმესთან გაერთიანებული იყო ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული გიორგი ჩიკვატიას ეპიზოდი, სადაც ბრალდებულთა ნაწილი გამტყუნდა. ჩიკვატიას წამების საქმეზე დარბაში დააკავეს გირაოთი გათავისუფლებული თორნიკე გუნავა, რომელსაც 6 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. 6 წლიანი პატიმრობა მიესაჯა კოხტა კოდუას, რომელიც ძებნაში იმყოფება. დანარჩენი ბრალდებულები ჩიკვატიას საქმეში გამართდნენ. Ეგის ქარდავა უდანაშაულოდ იქნა ცნობილი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პრიმა მუხლის მეორე ნაწილის ა, ბ, ე, ზ ქვეპუნქტებით, ჩაპლინგინის ეპიზოდი, 25-118 მუხლის მესამე ნაწილის გ ქვეპუნქტით, თეთრაძის ეპიზოდი, 25-154 პრიმა მუხლის მეორე ნაწილის ა, ბ, ე, ზ ქვეპუნქტებით, თეთრაძის ეპიზოდი, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 153 მუხლის მესამე ნაწილის ე ქვეპუნქტით, ჩიკვატიას ეპიზოდი, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 ტერცია მუხლის მეორე ნაწილის ა, ბ, ე ქვეპუნქტებით, ჩიკვატიას ეპიზოდი, წარდგენილ ბრალდებებში და იგი ამ ნაწილში გამართდეს. მეგის ქარდავა ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პრიმა მუხლის მეორე ნაწილის ა, ბ, ე, ზ ქვეპუნქტებით, ლონდარიძის ეპიზოდი და საჯარო სამართ განისაზღვრა თავისუფლების საკვეთა 12 წლის ვადით, საჯარო სამსახურში თანამდებობის დაკავების უფლების 4 წლის ვადით ჩამოყმებით, რაც ამ ინსტიტუტის შესახებ საქართველოს 2012 წლის 28 დეკემბრის კანონის თანახმად შეუმცირდეს 1/4 და მოსახდელად განისაზღვრა თავისუფლების საკვეთა 9 წლის ვადით. იყო საკმარის იმკვიდრებულები იმისთვის, რომ გამოტუნებელი განაჩენი გამოსულიყო ამ საქმეზე, დამდგარი იყო, მაგრამ სანამ განაჩენს არ დავიკითხავთ და არ გავეცნობთ, იქამდე არ გვექნება ალბათ საშუალება იმისი, რომ უბრალოდ ვისაუბროთ თუ რის საფუძველზე დადგა გამოტუნებელი განაჩენი. ალბათ ალბათობის მაღალი ხარისხით შემიძლია გითხრათ, ჩვენ ამას გავასაჩვენებთ, იმიტომ რომ საგულისხმობთ. პირადად ჩემთვის ეს მართლა გაუგებარია. კონკრეტული დანაშაულია 3 პირი იმყელება 4 პირი. იმ 3-დან 4-დან 1 მართლდება, ხოლო 4-ის მიმართ გავს გამოტონებული განაჩენი. მართლა გაუგებარია. ჩემთვის პირადად გავეცნობი და შემდეგ მივიღებ დასაგებად. რა შეეხება მეგის ქარდავას, რომელიც გადიოდა მაგ საქმეზე, უნდა გითხრათ, რომ გაამართლა მოსამართლემ, რაც მე არ მიმაჩნია რეალურად, იმიტომ რომ ჩემმა მეუღლემ ჯერ ცოცხალმა უთხრა ჩვენ ყოფილ ადვოკატს, რომ უშუალოდ მეგის ქარდავა და ბაჩოახალაია აწამებდნენ მას.